ერატოსთენე, ძველი ბერძენი მეცნიერი, ალექსანდრიის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი. მრავალმხრივი ცოდნის და ინტერესების ძველ ბერძენი მეცნიერი ფილოსოფოსი, პირველი რუკა, რომელიც დედამიწის ფეროსებური ფორმის გათვალისწინებით შეიქმნა, ერატოსთენეს ეკუთვნის. იგი ჩვენს წელთა რიცხვამდე მესამე საუკუნეში ცხოვრობდა ქალაქ კირენაში. მიიჩნევა, რომ სწორედ ამ მეცნიერმა, რომელიც ალექსანდრიის ბიბლიოთეკას ხელმძღვანელობდა, დაამკვიდრა ტერმინი გეოგრაფია. გარდა ამისა, მანვე დახაზა პირველმა მსოფლიოს რუკა მერიდიანებისა და პარალელების გამოყენებით, რომლებსაც თავად გვერდიგვერდ გამავალ ხაზებსა და შუადღემდე ხაზებს უწოდებდა და პირველმა გამოთვალა დედამიწის ეკვატორის სიგრძე. ერატოსთენეს მსოფლიო ერთი კუნძულია, რომელსაც ზემოდან ჩრდილოეთის, ქვემოდან კი ატლანტის ოკეანე ესაზღვრება. კუნძული ევროპად, ლიბიად, არაბეთად, არიანად, ინდოეთად და სკვითიად იყოფა. ინდოეთის სამხრეთით კიდევ ერთი კუნძული, ტაბრობანი, სავარაუდოდ თანამედროვე შრი-ლანკა, ცეილონი მდებარეობს. ერატოსთენე არ უარყოფდა სხვა ნახევარსფეროში ანტიპოდების შესაძლო არსებობას, თუმცა იქამდე მიღწევა შეუძლებლად მიაჩნდა, რადგან ძველი ბერძნების აზრით ეკვატორთან ისე ცხელოდა, რომ ყველა ცოცხალი ორგანიზმი იწვოდა, ხოლო ზღვა დუღდა. პოლუსებთან კი პირიქით, ისე ციოდა, რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ გადარჩებოდა. ერატოსთენემ პირველმა დაამკვიდრა ტერმინი გეოგრაფია, პირველმა გაზომა დედამიწის მერიდიანის სიგრძე, ჩამოაყალიბა მათემატიკური გეოგრაფიის საფუძვლები. ასევე შეიმუშავა მარტივრიცხვთა მოძებნის მეთოდი, ეგრეთ წოდებული ერატოსთენეს საცერი. დაადგინა საბერძნეთის ისტორიის ძირითადი თარიღები. მას ეკუთვნის ნაშრომები ძველი კომედიის შესახებ 12 წიგნად, ქრონოგრაფიათა შესახებ 9 წიგნად, გეოგრაფია 3 წიგნად, თუმცა ამჟამად მისი ნაწერებიდან მხოლოდ ნაწყვეტებია შემორჩენილი. ძველმა ბერძნებმა უკვე იცოდნენ, რომ დედამიწა სფეროს ფორმა აქვს და ამის დამამტკიცებელი არგუმენტებიც ჰქონდათ. პითაგორამ განაცხადა, რომ ბუნებაში ყველაფერი ჰარმონიულია, ხოლო ყველაზე სრულყოფილი ფორმა სფეროა, მაშასადამე დედამიწა მრგვალია. ერატოსთენეც იზიარებდა პითაგორას აზრს დედამიწის სფერულობის შესახებ. მან გამოთვალა მისი გარშემოწერილობა და რადიუსი თავის ტრაქტატში დედამიწის გაზომვის შესახებ. ალექსანდრიასა და სიენას შორის არსებული მანძილისა და ორივე ადგილის მზის სხივების დაცემის კუთხის სხვაობის საფუძველზე ერატოსთენემ ეკვატორის სიგრძე გამოთვალა. ერატოსთენეს ექსპერიმენტი დედამიწის ზომის დადგენის შესახებ ასე წარიმართა. ეგვიპტეში მოგზაურობისას მეცნიერმა ყურადღება მიაქცია იმ ფაქტს, რომ ქალაქ სიენაში, ამჟამინდელი ქალაქი ასუანი, 21-22 ივლისს, ზაფხულის ნაბუნიობის დღეს, შუადღისას მზის სხივები ყველაზე ღრმა ჭის ფსკერსაც კი ანათებენ. მაშასადამე ამ დროს მზე სიენას თავზე ზუსტად ვერტიკალურად მდებარეობდა და არ იყო დახრილი. მაში როცა ამავე დროს ქალაქ ალექსანდრიაში, სადაც თვითონ ცხოვრობდა, მზე შედარებით დაბალ სიმაღლეზე იყო და ყოველი საგანი ჩრდილს ქმნიდა. ერატოსთენე მიცოდა, რომ ალექსანდრია სიენას ჩრდილოეთით თითქმის იმავე გრძედზე მდებარეობდა. ერატოსთენემ დაამზადა ნახევრად მრგვალი თასის მაგვარი ხელსაწყო, რომლის ფსკერზე პირდაპირ ცენტრში ვერტიკალური ჩხირი, გნომონი დაამაგრა.
თასი შიგნით მანწრე დახაზა, რომელიც 180 ტოლ ნაწილად გრადუსებად დაფო. ზაფხულის ნაბუნიობის დღეს მან ალექსანდრიაში დაკვირვების შედეგად შენიშნა, რომ გნომონის ჩრდილის სიგრძე მის ხელსაწყოზე სულ უფრო და უფრო მცირდებოდა და ბოლოს 7.2 გრადუსზე შეჩერდა. შემდეგ კი კვლავ მატება დაიწყო, რაც იმას ნიშნავდა, რომ მზისხივების დაცემის კუთხე 7.2 გრადუსია, ანუ მზე ზენიტიდან სწორედ ამდენით იყო გადახრილი. ერატოსთენემ 360 გრადუსი გაყო 7.2 გრადუსზე და 50 მიიღო. ამგვარად მან დაადგინა, რომ სიენას და ალექსანდრიას შორის დაშორება დედამიწის გარშემოწერილობის 1.50 ტოლია. შემდეგ ბერძენმა მეცნიერმა სიენასა და ალექსანდრიას შორის ფაქტიური დაშორება განსაზღვრა. იმ პერიოდში ეს არც თუ ადვილი საქმე იყო. მაშინ ადამიანები აქლემებით გადაადგილდებოდნენ, გავლილ მანძილს კი სტადიებში ზომავდნენ. აქლემების ქარავანი ჩვეულებრივ დაახლოებით 100 სტადიას გადიოდა დღეში. სიენადან ალექსანდრიაში მოგზაურობას 50 დღე სჭირდებოდა. მაშასა და მეორ ქალაქ შორის მანძილი ასე განისაზღვრა: 100 სტადია გამრავლებული 50 დღეზე უდრის 5000 სტადიას. რადგან ერატოსთენეს მიხედვით 5000 სტადია დედამიწის გარშემოწევილობის 1.50 ტოლია, შესაბამისად მთელი გარშემოწევილობა იქნება 5000 სტადია გამრავლებული 50-ზე, რაც ტოლია 250,000 სტადიისა. სტადიის სიგრძეს ამჟამად სხვადასხვანაირად ანგარიშობენ. ერთი ვარიანტის მიხედვით სტადია 1657 მეტრია. მაშასადამე დედამიწის გარშემოწერილობა ტოლია 250,000 სტადია გამრავლებული 1657 მეტრზე, რაც ტოლია 19.250,000 მეტრის. მეტრების კილომეტრებში გადასაყვანად მიღებული რიცხვი 1000-ზე იყოფა და საბოლოო პასუხია 19.250 კილომეტრი. იმ დროისთვის ეს შედეგი საოცრად ზუსტი იყო, რადგან დღევანდელი გამოთვლებით დედამიწის გარშემოწევილობა 40,076 კილომეტრია. თავის სამტომიან ნაშრომში გეოგრაფია ერატოსთენემ პირველად გადმოსცა გეოგრაფიის სისტემური მეცნიერული შინაარსი. მან დასაწყისში მიმოიხილა ის საკითხები, რაც იმ დროისთვის ბერძნულ მეცნიერებაში უკვე იყო ცნობილი. ერატოსთენემ პითაგორაზე დაყრდნობით დასაბამი დაუდო მათემატიკურ და ფიზიკურ გეოგრაფიას. ასევე გამოთქვა ვარაუდი, რომ თუ გიბრალტარის სრუტიდან გემი სულ დასავლეთით ივლიდა, შესაძლებელი იყო ინდოეთამდე მისვლა.